așa cu presare merve. Presare noriden așenebuli ăla. Ano ikat ჩაოლებულოთ ესეთ ტერიტორიაზე. Ჩვენ შეგვილია მე7 ნავსადგომზე ყოველას დიდი გემების მიერება. Am ხელა გემები არ შემოდიოდა. Უბრალოდ ვერ იჭირდებოდა ამ ხელა. Vagoni იცლება ერთდროულად 6-დან 8 წუთამდე ჭირდება თითო ვაგონს. Ახლა ეს თვითი არის შემოსული თურქმენეთიდან. შალი თვითები ხო მოკა? ერთი არის და ეს არის, ეს არის კარბომიტი არის შემოსული. Და პირდაპირ ავტომატურად რომ იმასაც ნახავთ, გადადის პირდაპირ. ეს ტექნიკაც გავსაც ყველაფრისა. ავტომატურად აქ ჩვენი ტექნიკა არის. ახალი კატერპილერი. Da, rasa ce xla aiac infrastructura scădau, esaris israz așenda, nu lida, nara feriari. Nara feriari. Cele bai tu casro AST vitare bai co. AST vitare, nu lida nari, cu la feri așenet. Am asa, pasale baro, putrev și camaro. Tu adgili ardai ca. Hai să arăi tu cum ai, ce. Este arăi snobili carbamid. Îți le mag carbamid. Hai gai, hai catla. Da, hai, te-ai făcut și gai. Da, este ceas masă. Ca să vei aici, da, roaul nu știu. E sari gapiu. Am isi? Am roaul nadge, sara naeri mtoeri. Filtrebi ai ceartul din mtoeri gaita. Specialul filtrebi este. Anu, practic, urat, nici nu ajung minimum urat ce am modis. Minimum is, minimum. Minimum ia, care iar am modis, practic. Ara naeri. Am acolo. Ura. Ei? Ai bom ide. Uite, mere, ai ore de orge, echidan ce am odis, rot am odis. E mimitir, acum e tenara zavis. Echidan mere, operatorii anatile. Ați de fi martule, mă, dați de genul feriari fost. Saubria cam de ideea ze, rato șeic, nu a terminat. Anu, altfel zgadă de odi cakmeze, arica prezentația, da ce am avut da tramo, ic uzbekurim hare, cartulim hare, magram. Aramina ar moa ideea, rato ico escola peri, ceapi crebuli, da șem drumucoe, simat legit rar, tu da guiane bit ca în horțelebul, tempi investiții este multimodaluri terminali șeknis, cargi. O să-mi dai kitho areiro, arsara visu sau brea multimodaluri la are. Asta e. David, ce fac muca? Idi madlu. Madlu, da. Ok, salme vi. David, ce idei? Idei. Rogor gașta este ideea. Rogor spoge ex sane, bacio ne erteri tam put nebeli, Dimitri Abdușeviș, Dilihania, Ovatreus, Centralul Raziaș. Da, Chartuliari, am logisticul Speroș. Roca, Gupma da i naha es potențialul, am de nat izrdeboda, potențialul titon șuazia și ahali kahnebi ce deboda,
ხდებოდა ახალი ფაბრიკები, ეს როგორც ადრე ვისაუბრეთ, პროდუქცია სადღაც უნდა წავიდეს. ძირითადად ეს ქარხნები და ფაბრიკები აშენებულია იმისთვის, რომ პროდუქცია ქვეყნის გარეთ გაიტანო. Експортът, да. Ну, гачта идея, ро ратомат ар чавертот ам бизнеси, ро ашендес ахали терминали. Ро терминали ყოველთვის ხელს უწყობს პროდუქციის უფრო ეფექტიანო გატარებას. შეიქმნა ძალიან კაი ჯგუფი ტრამოს და ვონდერნეტის, ასე ვთქვათ, ერთობლიობით. Da, când ați văzut ROS, investiția, când e horțele, bine, tam cu canaș, sa cartoloși, când ați văzut ze Helsakre, le adgili, arcii esma, sa cartoloși, când ați văzut care mai vedea gaun dinare, sa bolo adgili, sa tuirtiu na movides, centralul Aziei, da, legion și ari sa cartoloși, da, șavi zgui spirit. Da, mohta, este arceva, șavi zgui spirit. Mamuka, acționarul Shoris, mașem de grație scolă pe Rigaixna, Darcha albat uzbekuri covalente, romelic sarmut genilien, un tramo gasa gebia, da, ase monetele aris, cartuli compania ADIA. Eseți, anu, acțiunea structura gasnidan, olevul, trebuie uțlele. Ce mi se chitoare, multimodaluri. Rata, multimodaluri, titko se scola pe ert concretul produs, da, mizgada mușaueba suca ușirdeba, multis. Схвах кмискен мигав хара ну рагаца мравлпероვანი. კი ბატონო, ნამდვილად მრავალფეროვანია ჩვენი ტერმინალი, იმიტომ რომ დღეს მუშაობ დღესდღეობით ჩვენ ერთ პროდუქტზე, რომელიც არის კარბომიტი, მაგრამ ტერმინალი შეუძლია მიიღოს სხვადასხვანაირი ნაყარი ტვირთი. ეს შეიძლება სხვა ტვირთი იყოს, როგორ ყველანაირი ნაყარი ტვირთი, ასე ვთქვათ. ყველანაირი ტვირთის გადამუშავება შეგვიძლია, შეგვიძლია მივიღოთ როგორც დახურული, ასე ვთქვათ, ვაგონი, ისევე სხვადასხვა სახის ტვირთი და ამიტომ გადაწყდა თავის დროზე, როცა გადაწყდა, რომ აშენებულიყო ტერმინალი, მიიღეს აქციონერებმა გადაწყვეტილება, რომ არ შემოვიფარგლოთ მარტო ერთი პროდუქტი. ამიტომ მომავალი გვიჩვენებს ჩვენ, თუ დაგვჭირდა, რომ სხვადასხვა პროდუქტებს მივიღოთ და დავამატოთ, აუცილებლად გავითვალისწინებთ. მითხარით ტერმინალის ხელა სრულიად ახალი გემი რო შემოვიდა, რომელსაც ახლა კადრში ხედავთ ყველანი ჩვენ. ეს კონკრეტულად კარბამიდის დაპირთვით იყო თუ აი სწორედ ის მოლოდინები სხვა ტვირთებთან დაკავშირებით და რა იყო კონკრეტულად ეს გემი, რომელსაც ჩვენ და შექმნა აჟიოტაჟი, ხო? ამ ხელა გემი დადგა ბათუმში და კონკრეტულად ბათუმის პორტში. ამ ხელა გემი ბათუმის პორტში არ შემოსულა. Ჩვენ ვირთავთ მას 46250 ტონით, რომელიც არის მართლა ახალი რეკორდი საქართველოს ისტორიაში. გემი წაიღებს კარბომიდს, დღესდღეობით როგორც აღნიშნეთ ჩვენ კარბომიდზე მუშაობთ. გემი წაიღებს თურქმენულ კარბომიდს და გაემგზავრება არგენტინაში. ესეც არგენტინას, ასე ვთქვათ, ჩვენი ტერმინალიდან არგენტინის მიმართულებით პირად მიემგზავრება გემი. გემი არის როგორც ნახეთ აუცილებლად ახალი, ძალიან თანამედროვე და ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ გვერგო ეს პატევი, რომ ამხელა გემი დაგვეტვირთვა და მიგვეღო, ესე ვთქვა, გაგვეძია მომსახურეო. 2021 წლის აპრილში გავიხსენით. Სწორად მომსახურეო. ოფიციალური პრეზენტაცია. პრეზენტაცია ოფიციალური გახსნა მქონდა ჩვენ ივნისში. და ლიცენზია მივიღეთ აპრილში. აპრილში 21-ში. წელიწად 2 წელიწადი 1 წელიწადი გასული. ამ წლის თავზე რისი შეფასება შეგვიძლია უკვე? არსებობდა რაღაცა გეგმა, დარწმუნებული ვარ, განსაზღვრული ჰქონდათ რაღაცა გარკვეული მაჩვენებლები. ამართლებს თუ არა ეს ყველანაირად მათ შორის აქციონერების იმედებსაც და რაც მთავარია თქვენს გულისმოფ მოტივაცია საიმისოთ, რომ ეს ის საქმეა, რომელშიც სწორი იყო ის ინვესტიციები, რომელიც ტრამოს გარდა, ჯერ საერთოდ ტრამოს რო განახორციელებინეთ ინვესტიცია, ამაზე ცალკე კითხავთ, მაგრამ რომ აი ესეთი ერთობა შედგა უზბეკურ, ქართული, ამერიკული. კი ბატონო, აი ჩვენ როგორც აღნიშნეთ, ერთი წლის წინ მივიღეთ ზუსტად, ასე ვთქვათ, ლიცენზია, რომ დაგვეწყო მუშაობა. Gaxna konda 2021 წლის ივნისში და რეალურად პირველი თვირთი გადავზიდეთ 2021 წლის ივლისში.
Mis mere, ჩვენ დღევანდელი მონაცემებით 400.000 ტონაზე მეტი ტვირთი გვაქვს მიღებული და გადატვირთული. Მონაცემები არის საკმაოდ კარგი. Შემიძლია გითხრათ, რომ ეს პირველი, ესე ვთქვათ, ერთი წლის კვალობაზე უფრო მეტი ტვირთი მივიღეთ და გადავზიდეთ, ვიდრე აქციონერებს ჰქონდათ ჩაფიქრებული პირველ წელს. Კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ეს არის სრულიად ახალი ტერმინალი და სრულიად ახალი ტექნოლოგიით. Ძალიან აი თქვენს ინტერვიუსაც უყურე, როცა თქვენი ინტერვიუ იყო რკინიგზის ხელმძღვანელთან ბატონ ფერაძესთან. ბატონ ფერაძესთან. Ძალიან მოხარულები ვართ, რომ ბატონმა ფერაძემაც აღნიშნა თავის ინტერვიუში, რომ სრულიად ახალი ტვირთი გამოჩნდა საქართველოს ტრანზიტში. Და ჩვენ ძალიან ამაყები ვართ, რომ ჩვენ მეგვიწვევს ძალიან დიდი წვლილი ამ იმაში, რომ უზბეკეთიდან წამოვიღეთ ახალი ტვირთი, რომელიც არის კარბომიტა. თვითონ ეს ტვირთიც, რომელიც თურქმენეთთან წოდის, ესეც ამ რაოდენობის ტვირთი არასდროს არ წამოსულა და ჩვენ რეალურად ჩვენმა ჯგუფმა მოახერხა, რომ ეს ტვირთი წამოსულიყო საქართველოს მიმართულებით და ტრანზიტით. Ფამუკა, ჩვენ მოვასწარეთ დავით ფერაძის გახსენებაზე. Მადლობა ჩართვისთვის მაშინ საქმიან დილაში. გვესაუბრა იმ რეალობიდან შექმნილ ვითარებაზე, რომელიც საქართველოს მოაწყდა ამ შემთხვევაში განსხვავებული მარშრუტებიდან გამომდინარე. Მახსოვს, მე ვფიქრობდი ანალოგიაშიდან ერთად სიტყვა შესაძლებლობა თქვი, მაგრამ არც იყო იმდენად ალბათ სწორი ეს დეფინირება, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ძიმე ფასად ხდება იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც რეგიონში შეიქმნა. მაგრამ ფაქტია, რომ დღეს ტრადიციულმა და აპრობირებულმა მარშრუტებმა, ჩრდილოეთ მარშრუტებს გულისხმობ, რუსეთის ფედერაციისგან იცვალა გეზი, ცნობილი და ბევრი სხვადასხვა მიზეზების გამო, ძირითადად ეს სანქცირებული თემებია. მეორე მხრივ, ჩვენ გვაქვს X ინფრასტრუქტურა, რომელზეც ბევრი მიზეზებით არ ყოფილა იმ ტიპის განვითარება, რომ ესეთ ფორსმაჟორულ ვითარებაში ან დაგეგმილ ვითარებაში ავყვეთ. დღეს მთელი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, როგორც დიპლომატიური სამსახურის, ასევე საერთაშორისო კომპანიებში მუშაობით, რა მომენტუმი უდგა საქართველოს ჩვენი გეოლოკაციიდან გამომდინარე? მე არც პოლიტიკას ვშევ, არც მე უბრალოდ ვამბობ დეფინირებას იქ, სადაც ვართ. ჩვენ უნდა გამოვიდეთ იმ რეალობიდან, რაც არის დღეს ჩვენ რეგიონში. ძალიან სამწუხაროა, რაც ხდება. ძალიან ყველა ძალიან განვიცდით ამას. Რომ დღევანდელი რეალობას უნდა რეალურად შევხედოთ და უნდა ამ რეალობიდან გამოვიდეთ. დღევანდელ დღეს, როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, ტვირთი ჩვენი მიმართულებით გამოტარების ინტერესი ძალიან გაზრდილი. და ეს გამოიწვია ბევრმა ფაქტორმა. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა მოემზადეთ, არა მარტო როგორც ტერმინალი, არა მარტო როგორც პორტი, ასევე რკინიგზის ინფრასტრუქტურა უნდა იყოს მზად. დღევანდელ სიტუაციაში და ტვირთი გაიზრდება, მე ვერ გეტყვით ნამდვილად რა მდგომარეობა რკინიგზაზე და ან სხვა ტერმინალებში ან სხვა იმაში, ალბათ თვითონ მათ გაქცევენ პასუხს. მე შემიძლია გითხრათ ჩვენი ტერმინალთან დაკავშირებით, ჩვენ მზად ვართ, რომ წელიწადში როგორც დღევანდელი მდგომარეობით, როგორც სადაც ვართ, რომ 2 მილიონი ტონის ტვირთი გავატარო, მივიღოთ და ასევე გადავტვირთოთ და გავუშვათ სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენ ასევე გეტყვით, რომ მზადავართ, რომ გვინდა რომ გავფართოვდეთ. იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი პარტნიორია ტრამო და ძალიან ბევრ მსხვილ კომპანიას აქვს ძალიან დიდი ინტერესი, რომ მათ ტვირთს მოემსახუროთ. ახლა რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ნაადრევი ამაზე საუბარი, თუ რომელი კომპანიებია და რა მიმართულებიდან წამოვლენ, მაგრამ ძალიან დიდი ინტერესი. ანუ ერთი წლის ოპერირების თავზე ტრამოჩართულობა, რომელიც ყოველთვის რაღაცა, ну კითხოს კი არა ჩენდა, უბრალოდ რატო საიდან ახლა ტოპო 150-ში შემოვალი კომპანია შეერთებულ შტატებში, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არა მხოლოდ გეგმებში გაფართოვების გეგმა, არამედ კონკრეტული ინტერესია დაფიქსირებული სხვადასხვა მოცულობებთან და ტვირთებთან დაკავშირებით. კი, აი იგივე გავიმეორე ფრთხა ტრამოს ჩართულობა, როგორც ტრეიდელორმა კომპანია, ასევე ვონდერნეტ ექსპრესის და ადიას ჩართულობამ, ესე ვთქვათ, ამ მოცემულობაში
ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, რომ რეალურად ჩვენ ვანახეთ, ჩვენ პარტნიორებს, რომ ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ თვირთი, შეგვიძლია გადავზიდოთ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ პანდემიის დროს ჩვენ შევძელით და ეს ტერმინალი ავაშენეთ ძალიან მოკლე ხანში. Ჩვენ შევძელით და მივიღეთ საკმაოდ დიდი რაოდენობის თვირთი. Ჩვენ შევძელით ასევე და გამოყორძილეთ ახალი თვირთის მოზიდვა. Საერთოდ უზბეკური კარბამით არასდროს წამოსულა საქართველოს მიმართულებით. Ჩვენ ძალიან ამაყები ვართ, რომ ამ რაოდენობით წამოვიღეთ უზბეკეთს. Ეს არის თუ არა წინაპირობა იმისი, რომ უზბეკური კარბამიდი უზბეკურ სხვა თვირთებსაც ჩაიბავს? რა, ავტომატურად. Იმიტომ რომ ნახეს ჩვენ. არამარტო უზბეკურს ალბათ. არამარტო უზბეკურს, იმიტომ რომ რეალურად წარმოებლებაც რეალურად, ესე ვთქვათ, ამ კომპანიებიც არიან ამ ყიდვით და გაყიდვით დაკავებული. მე ნახეს, რომ რეალურად არსებობს ძალიან კარგი სატრანზიტო გზა, რომელიც შეუძლიათ გამოიყენონ და მიაწოდონ პროდუქტი უსაფრთხოდ და კარგი ეკონომიკით, ესე ვთქვათ, თავის კარგი ფასი ხარესხი უსაფრთხო, მეტი პირობა არც არის. Და დროის ფაქტორი, რა ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც ახსენეთ ტრამოსთან და სხვა თემებთან დაკავშირებით, რა გეგმებზე შეიძლება ზუსტად ერთი წლის თავზე უკვე საუბარი? ღირს აღნიშნოთ მართლა, რომ გაგანია პანდემიის დროს გაკეთებულმა საქმემ გააჩინა ინტერესი გადამზიდავებში და ინვესტორებში. შეგვიძლია თუ არა გაფართოების გარდა კიდევ რაიმე მონახაზი გავაკეთოთ გეგმებისა? იცით, აი ყოველდღე იცვლება ეგე სიტუაცია. ყოველდღიურად და ალბათ ყოველ საათობრივად იცვლება. ხო, ერთკვირაში რომ ჩამოვიდე და ისევ ასე დავსხდეთ, მე მგონი შეიძლება სხვა სამსაუბრო ქონდეს. ამიტომ აი დღეს ნამდვილად გვაქვს, ესე ვთქვათ, იმ ფიქრობ ჩვენი ჯგუფი, თუ როგორ გავფართოვდეთ და როგორ მოვახდინოთ იგივენაირად მეტი ტვირთის მიღების საშუალება რო გაგუჩნდეს. ეს როგორც აღნიშნე, ინტერესი აქვს საკმაოდ სერიოზულ კომპანიებს, რომელთანაც უნდათ ჩვენთან ერთად თანამშრომლობა და ჩვენი ინფრასტრუქტურის გამოყენება. რა ძალიან კარგია. მე ასევე აღნიშნავ, რომ ეს არ ნიშნავს, რომ მარტო ჩვენ ინფრასტრუქტურას გამოიყენებენ. მე წინასწარ აღნიშნავ, რომ რაც საქართველოსში უფრო მეტი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება, ჩვენი ქვეყნისთვის იქნება ძალიან დიდი წინსვლა. რატომ მოდის ინვესტორი საქართველოში? მოდის იმიტომ, რომ ხედავს, რომ ეს ჩვენ შემთხვევაზე ვლაპარაკობ მე კონკრეტულად. მე სატრანზიტო დერეფანზე ვისაუბრებ. დაინახა, რომ რეალურად ძალიან დიდი პოტენციალი. რეალურად არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ მუშაობთ კომერციულ სტრუქტურებთან. მათი მიზანია, რომ კომერციულად დააბადო ფული და ნახონ მოგება. ეს ძალიან ნორმალურია და ძალიან მისაღები. ჩვენ ხედავთ, რომ მათ დაინახეს უფრო დიდი პოტენციალი ჩვენო პარტნიორებს, ჩვენც ასევე მათთან ერთად ხედავთ უფრო დიდ პოტენციალს და არ ვაპირებთ ერთ ადგილას გაჩერებას და ვაპირებთ, რომ ფეხი აუბათ დღევანდელ რეალობას და გავყვეთ ამ რეალობას და მომზადებულები დავხვდეთ იმას, რომ თვირთი მომავალში უფრო გაიზრდებ. ამას მუშაობაც ჭირდება. ძალიან დიდი მუშაობა ჭირდება. მუშაობა ჭირდება, რომ პარტნიორებმა იგრძნონ თავისთავად კომფორტულად, რომ მათ უნდა იცოდნენ, რომ ეს უსაფრთხოა ყველაფერი. ამას ძალიან იტოვეთ ეს კონკურენტული ტარიფებით, ყველა კონკურენტული ტარიფებით, რომ თვირთი თავის დროზე მიდის დანიშნულებაზე, რომ ეს არის მისაღები ფასები. მე ყოველთვის აღვნიშნავ თქვენ ჩვენი მხრიდან, რომ როგორც არ უნდა შეიცვალოს სიტუაცია, ჩვენ არ ვართ დიდი ხანია, როგორც მოგესალებათ თქვენ, რომ ჩვენი ჯგუფი ამ მიმართულებით მუშაობს და ჩვენ ამბობთ არ ვაპირებთ იგივე დღევანდელი სიტუაციის გამოყენებას ჩვენი კეთილდღეობისთვის. და ვთქვათ, რომ იგივე ვითამაშოთ რაღაცა ფასებით ან ჩვენ ყოველთვის უყურებთ ყველა მიმართულებას, სადაც ვარ ჩართული, რომ ეს იყოს გრძელვადიანი პარტნიორობა. მას შემდეგ, რაც იმედი მაქვს მალე ამოიწურება ის მძიმე ვითარება, რაც აღმოსავლეთ ევროპაშია შექმნილი. მოგვიწევს თუ არა ჩვენ ყველა ზრუნვა, რომ ეს გააქტიურებული ინტერესი ჩვენი დერეფნის მიმართ ჩვენ შევინარჩუნოთ? ნამდვილად და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგითაც აღვნიშნე მე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამას ყველაფერს შევხედოთ გრძელვადიან პერსპექტივაში.
Da, ar fi fost dacă ai bolit, cu atât ertriani, anordriani, la rața, ocle contracte bit, ce mă uit parbot. Ce mi-a dat, ce nici gupi sahel, ce nu ure, tamas, mă pers, ce nu interese ani, ce va dia. Ce nu are avort, cu atât, marto, ertrian contract, ce an, tu ai nahevrian contact, ce an, ertka, da zi doar, da mă chidebu. Ce nu e daru, ce nu partnerii îți găsesc tânăr și noi, să mă anic zdrăs tăvi confortul, ce am zdrăs tăvi confortul, da mi-ți odată tru, at crzeli tânăr și noi, da gocaf și repsertvaind. Da, didi companie bi, îi vreau să tramu a da swaps, moclevați ani contracte bi, da moclevați ani tânăr și noi, are interes. Atât. Sărbătoare, vidă, povoșe, pătă. Didi, vădă, vădă, vădă.